არის! საქართველო აქ არის! სოხუმი არის ყველგან, სადაც ბრძოლაა საქართველოსთვის. დღეს ჩვენ აი ეს პროპაგანდისტური მანქანა უნდა გამართოთ და ის უნდა დაუბრუნოთ საქართველოს საზოგადოებას, საქართველოს ხალხს. ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ ქართული ოცნების ეს მანკიერი მანქანა აგურ-აგურ უნდა დავშალოთ. ყველამ იცოდეს, ყველამ გაიგოს, რომ ჩვენ ბრძოლას არ შევეშვებით. ჩვენ აუცილებლად უნდა გავაგებინოთ ამათ, რომ ან ნებით, ან ძალით მათ მოუწევთ დათმონ საზოგადოებრივი მაუწყებელი და დაუბრუნონ ის ქართულ საზოგადოებას. მეგობრებო, თქვენ ყველას გახსოვთ, რაც ტრიალებს ჩვენს ქვეყანაში ბოლო 30 წლის განმავლობაში. 10 წლის ვიყავი, როდესაც სოხუმში საკუთარი ეზოდან საბჭოთა ჯარებს ქვემს ვესროდი და ვეძახდი убирайтесь, оккупанты. 4 წლის მერე მამაჩემი და ბიძაჩემი ავტომატით ხელში ებრძოდნენ რუსებს. 2008 წელს პირადად ვიყავი ჩართული იმ მოვლენებში. და დღეს უკვე საკუთარ შვილებთან ერთად ვიწევს რუს თავზე ბრძოლა. ყველანი შენ ამ დღეში ვართ. არც ერთი თქვენგანი არ განსხვავდება ჩემგან. უბრალოდ დღეს ჩვენ ვდგავართ ისტორიული მოვლენების წინაშე. ჩვენ უნდა მოვიგოთ ეს ბრძოლა. რუსეთი საქართველოშიც უნდა დამარცხდეს. გაუმარჯოს თავისუფალ საქართველოს!